მისათვის რომ ბავშვის ადაპტირება სტრესულ გარემოში, რასაც ბახში ჩართულობა ქვია, მოხდეს ცრემლების გარეშე, ძალიან მნიშვნელოვანია რომ სამი მნიშვნელოვანი რგოლი, როგორიც არის პედაგოგი, ანუ აღზრდელი, მშობელი და ბავშვი ძალიან აქტიურად თანამშრომლობდეს ერთმანეთთან. Პირველ რიგში, ასე ვთქვათ, უპირატესობა ურთიერთთანამშრომლობის ნამდვილად ენიჭება მშობელს, იმიტომ რომ როგორც მაშინვე, როგორც კი მშობელი ხვდება წინააღმდეგობას ბავშვის მხრიდან, რომ ბავშვი ტირის, უარს ამბობს, ვთქვათ, ბავშვი ჩართულობას და პრაქტიკულად მას კიდებს ხელს და მეორე დღეს ეს ტირილიც ბავშვი უკვე აღარ მიყავს საბავშვო ბაღში. ამითი რეალურად მშობელი ბავშვს თავს არიდებს იმ მექანიზმების მოძებნას, რომელიც დაეხმარება თქვა პრობლემის გადაჭრაში. შესაბამისად ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ის მაგიერ, რომ თქვა, მოკიდოს ხელი და წამოიყვანოს ბაღიდან, ნელ-ნელა ეტაპობრივად გარკვეული დროის განმავლობაში შეეცადოს, რომ ატაროს საბავშვო ბაღში და დაეხმაროს ბავშვს ჯგუფში ადაპტირებაში. ამ დროს ძალიან მნიშვნელოვანი კომპონენტი არის, რა თქმა უნდა, პედაგოგის ჩართულობაც. აუცილებელია, რომ პედაგოგმა ძალიან ბევრი იცოდეს ბავშვთან დაკავშირებით, იცოდეს ყველა ის პატერნი, რომელიც უკავშირდება მაგალითად ბავშვის ძილს, თამაშს, თავის მოვლის უნარჩვევებს, თუნდაც ის, რომ ვთქვათ, რა სათამაშო უყვარს, რა ფერი ამისთვის საყვარელი, ან ყველაფერს რო თავი დავანებოთ, როგორ დაამშვიდოს მაგალითად ბავშვი, როდესაც ის ძალიან ფრუსტრირებულია, ვთქვათ, ამ სტრესული გარემოთი, ხო? მაგრამ მოგეხსენებათ, ქართულ რეალობაში იქ, სადაც ამდენი ბავშვია, ვთქვათ, ჯგუფში, ძალიან გაუჭირდება მშობელს ასეთი შეგაუჭირდება პედაგოგს ასეთი კოოპერატიულობა პრაქტიკულად მშობელთან. ძალიან აუცილებელია, რომ ის უცხო და სტრესული გარემო, რომელსაც ბაღი ქმნის ბავშვისთვის განსაკუთრებით პირველ დღეებში, აი ეს გარემო გახდეს ძალიან ნაცნობი ბავშვისთვის, ძალიან მშობლიური და ჩვენ შეგვიძლია მივცეთ რეკომენდაციები მშობელს, რომ დაეხმაროს ბავშვს იმისათვის, რომ ადაპტირდეს საკუთარი ნივთებით და საკუთარი საყვარელი სათამაშებით, სათამაშოებით აი ამ ბაღის გარემოში და საყვარელი ნივთები, საყვარელ ნივთებთან ერთად გადაადგილება, სხვებისთვის გაზიარება ძალიან დაეხმარება მას იმაში, რომ ეს სტრესული გარემო მისთვის აღარ იყოს ახალი და ვთქვათ, იყოს ძალიან ნაცნობი და მშობლიური მისთვის. ძალიან ხშირად შევხვდებით მაგალითად მშობლისთვის გაცემულ რეკომენდაციებს პედაგოგის მხრიდან, რომ დატოვეთ ჯგუფი, გადით ოთახიდან და ერთი ხელის მოსმით თქვათ აიძულებენ პედაგოგები მშობლებს, რომ დატოვონ ბავშვები და გავიდნენ ოთახიდან, რაც პრაქტიკულად არ არის სწორი, იმიტომ რომ ერთ-ერთი მნიშვნელოვანი წინაპირობა ბავშვების ტირილის არის ის, რომ მათ არ იციან რა ხდებათ იმ ახალ გარემოში, რომელშიც მივიდნენ და ასეთი უეცრად გამქრალი ზედა, ვთქვათ, ჯგუფიდან და ოთახიდან პრაქტიკულად არათუ ამცირებს იმ მომატებულ შფოთვას, რომელიც ახალ გარემოს უკავშირდება, არამედ პირიქით პრაქტიკულად ზრდის. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ მშობლებმა იცოდნენ, რომ არსდროს არ უნდა შეადარონ ბავშვები სხვებს. აი მაგალითად ნიკუშა არ უტირია და შე როგორ ტირი ხარ. ანუ ეს კიდევ ერთხელ გაუსვამს ხაზს, ასე ვთქვათ, იმას, რომ ბავშვი შეიძლება თვით შეფასებასთან დაკავშირებით შეექმნას პრობლემა და მისმა შფოთვამ მოიმატოს, რომ თუ ვთქვათ დედისთვის ის ვერ აკმაყოფილებს იმ მოთხოვნებს, როგორცაც მაგალითად დედა მოითხოვს და სხვა ბავშვი აკმაყოფილებს, რაღაცა გარკვეული თვით შეფასების პრობლემები წარმოიშვას. ასევე ძალიან ხშირად იცით მშობლებს უჭირთ, თვითონ უჭირთ განშორება ბავშვებთან, ანუ არამხოლოდ ბავშვს უჭირს განშორება მშობელთან, ასევე მშობელსაც და ეს ძალიან აისახება ხოლმე მის ემოციურ მდგომარეობაზე, ძალიან ხშირად მშობლები ცრემლებსაც კი ვერ მალავენ და იცით, რა ეს ბავშვისთვის ძალიან სტრესულია. ეხლა ჯერ თვითონ ამხელა სტრესი აქვს, მე ხედავს, რომ დედა ასევე დასტრესილია და თუ დავეხმარებით იმაში, რომ ის გარემო, რომელიც ასეთი
ჯერჯერობით ამოუცნობია მისთვის დედამისის რეკომენდაცია დედამ დააწუნოს ის რომ უსაფრთხო არ რადგან თვითონ ძალიან უსაფრთხო გრძნობს თავს ეს ძალიან დაეხმარება ბავშვს რომ მოერგოს ახალ სტრესულ გარემოს და ალბათ ბოლო რეკომენდაცია რომელიც შეგვიძლია გავცეთ არის ის რომ მიუხედავად იმ ყველაფრისა იმ უარყოფითი ტიპი არისა რომელიც ამჟამად ძალიან აქტიურად არის ატეხილი ბაღებში ძალიან მნიშვნელოვანი იქნება რომ აი ამ აქტიური კოოპერაციის ფონზე თუ ჩვენ მაინც გადავწყვიტავთ რომ ვენდობით ამ თუ იმ ბაღს ვენდოთ ბოლომდე მიცეთ საშუალება ნამდვილად პედაგოგებს იმაში რომ ისინი ჩართულები იყვნენ ჩვენ შვილებთან დავეხმაროთ მათ მაქსიმალურად და ხელი შეუწყოთ იმაში რომ ასე ვთქვათ ადეკვატური ემოციური გარემოს შექმნით მათაც ადეკვატური გარემოს შეუქმნათ ჩვენ შვილებს. Thank you.